საჯარო მოხელეების დაკავების შემდგომ თავდაცვის სამინისტროში. Უფლება დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ცალასანიას დასჯას ითხოვს. ნიკოლოზ მჟავანაძე თავდაცვის მინისტრის სამსახურებრივ გულგრილობაზე საუბრობს. Უფლება დამცველი პროკურატურას მოუწოდებს გამოძიება უშუალოდ ირაკლი ალასანიას წინააღმდეგ დაიწყოს. მჟავანაძე სამართალდამცველებს ჯარისკაცების კვების ტენდერის საკითხით დაინტერესებასაც თხოვს. Сум цире მინის ალასანია სამსახურებრივი გულგრილობა იკვეთება გამოძიების აღნიშნული მასალებიდან გამომდინარე. აქედან გამომდინარე ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს მთავარ პროკურატურას, რომ დაიწყოს გამოძიება ირაკლი ალასანიას მიმართ სამსახურებრივი გულგრილობის ფაქტზე და შემდგომ გაირკვეს უშუალოდ გამოძიების მიერ უშუალოდ რა როლი ჰქონდა მას.